ცუდ ადგილას და მიუდგომელ ადგილას, მშვენიერ ადგილას არის და თან, ну, супер თანამედროვე და ძალიან ლამაზი. ამასობაში 1-1 გაათანაბრა თელავმა ანგარიში კოხრეიძე. გადალი გოლის ავტორი. საქმე მიდიოდა აქეთ. საქმე, იმიტომ რომ თელავმა ეს გოლი. იქიდან გამომდინარე, ძალიან ახლო მანძილიდან დაუტყეს ალავიძეს, აქიდან მეკარის დადანაშაულება რთულია. ალავიძესაც ფეხებს შორის გაუძრო ბურთი, მსგავსად გოშაძისა და წონასწორობა ბაშა კოხრეიძე ფეხბურთელი, რომელმაც მოახერხა